აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ახალგაზრდა ლიდერთა ფორუმი მიმდინარეობს თბილისში. მას უკრაინის, აზერბაიჯანის, სომხეთისა და ბელორუსის სამთავრობო უწყებების, არასამთავრობო სექტორისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებიან. მოწვეულ სტუმრებს შორის არის ამ ქვეყნების მთავრობებისა და პარლამენტის წევრებიც. ფორუმი სამდღიანია და ახალგაზრდა ლიდერებს ამ დროის განმავლობაში შესაძლებლობა ექნებათ საქართველოში განხორციელებულ რეფორმებს გაეცნო. Თავი მიზანი არის ჩვენთვის აღმოსავლეთ პარტნიორობის ყველა წევრი ქვეყნიდან ისევე როგორც ევროპის წევრი ქვეყნებიდან ევროკავშირიდან ჩამოვიყვანოთ არა ძალიან ახალგაზრდა არამედ ჯერ კიდევ ახალგაზრდა მაგრამ უკვე შემდგარი პროფესიონალები რომლებიც საბოლოო ჯამში დღეს უკვე პრინციპში წარმოადგენენ ინტელექტუალურ ელიტას საკუთარ ქვეყნებში და მომავალში უკვე იქნებიან დიდი ვარაუდით საკუთარ ქვეყნებში წამყვანი პოზიციების მქონე ადამიანები როგორც სამთავრობო ასევე არასამთავრობო სექტორში მინდა აღვნიშნო რომ ჩვენ დიდი ყურადღებით ვაკვირდებოდით იმ მოვლენებს რაც საქართველოში ხდება ჩვენ გვაქვს საერთო ხედვები ოკუპანტი რუსეთის წინააღმდეგ საქართველოში ჩამოსვლის მთავარი მიზანია იმ გამოცდილების გაზიარება რაც უკრაინის მოვლენების შემდეგ დარჩა თუ რას მივახციეთ რა მიზნები გვაქვს და რა პრობლემები დაგვრჩა ძველი პოლიტიკოსები ცდილობენ ახლებს რომლებსაც თანამედროვე სტანდარტების დანერგვა სურთ ხელი შეუშალონ ეს ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია